экскурсиები. Ხელოვნების მუზეუმი დღეიდან პირველი ქართველი მოქანდაკე ქალის ნინო წერეთელის ნამუშევრების გამოფენას მასპინძლობს. ის საბჭოთა დოგმებთან მებრძოლი პირველი მოქანდაკე იყო, რომელმაც ჯერ კიდევ საუკუნის გარიჟზე ქართულ ხელოვნებაში ნიუს მიმდინარეობის ნამუშევრები დაამკვიდრა. ნინო წერეთელი სხვადასხვა დროს იაკობ ნიკოლაძესთან და პეტრე ოცხელთან ერთად მუშაობდა. Гарибджанянის პორტრეტი ითვლება ნამდვილ შედევრად ნინო წერეთლის შემოქმედებაში. ქართულმა მოქანდაკემ საკუთარი მეგობრისა და კოლეგის პორტრეტი 1925-27 წლებში სტუდენტობის დროს შექმნა. მარმარილოს ქანდაკება ნინო წერეთელმა სამხატვრო აკადემიის სახელოსნოში დაამზადა. ხელოვნების მუზეუმში პირველი ქართველი მოქანდაკე ქალის 115 წლის იუბილესათვის ემზადებიან. სხვა ნამუშევრებს შორის ეს ბიუსტიც იქნება წარმოდგენილი. საოცრად არის დამუშავებული მარმარილო, ზოგადად ნინო წერეთლის უდახვეწილესი მანერა გააჩნია, ძალიან ლირიული, პლასტიური. ამ ქანდაკებას ის გამოარჩევს, რომ თითქოს მარმარილოს მთლიანი სვეტიდან ამოდის აი ეს პორტრეტული სახე. საკუთარი მეგობრების და კოლეგების პორტრეტებს ნინო წერეთელი ხშირად ქმნიდა. მისი პერსონალური ექსპოზიციისთვის სტუდენტობის დროს შექმნილი კიდევ რამდენიმე ბიუსტიც გამოიტანეს. ყველაზე საყურადღებო კოტე მარჯანიშვილის პორტრეტი, სვანი ქალბატონისა და მამაკაცის ქანდაკებებია. ნინო წერეთელი პირველი ქართველი ხელოვანი იყო, ვინც ნიუ, ანუ შიშველი ქანდაკება შექმნა. იმ პერიოდისთვის ნიუ შექმნა იყო ძალიან გაბედული ნაბიჯი ნინო წერეთლის მხრიდან. მოქანდაკე ქალბატონი ხშირად იყო სხვა ხელოვანების შთაგონების წყაროც. ექსპოზიციაზე ასეთ ნამუშევრებსაც შეხვდებით. ძალიან საინტერესოა იაკობ ნიკოლაძის მიერ შესრულებული ნინო წერეთლის პორტრეტი. იაკობ ნიკოლაძის გამორჩეულად საყვარელი მოსწავლე იყო, ძალიან ნიჭიერი. მიაჩნდა, რომ ეს მისი მიდგომა განსაკუთრებულად გამორჩეული გახლავთ და ასევე აქ ჩვენ ექსპოზიციაში წარმოდგენილია ქეთო მაღალაშვილის მიერ შექმნილი ნინო წერეთლის პორტრეტი. ექსპოზიცია მხატვრის 60-მდე ნამუშევარს აერთიანებს, მათ შორის გრაფიკულ ტილოებს და თეატრალური კოსტიუმების ესკიზებს. ნინო წერეთელი თეატრში პეტრე ოცხელთან და სოლიკო ვირსალაძესთან ერთადაც მუშაობდა. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მშვენიერი ფიგურა მე-20 საუკუნის ქართულ ხელოვნებაში. ეს ახება როგორც მის ქანდაკებას, ეს არაჩვეულებრივ გრაფიკულ ნამუშევრებს, რომელიც აქ არის წარმოდგენილი და ასევე მის მუშაობას ქართულ თეატრში. ეს არის არაჩვეულებრივად საინტერესო გაგრძელება იმ მოდერნისტული ხაზისა, რომელიც იყო დამკვიდრებული 20-იან წლების ქართულ სცენოგრაფიაში. მიუხედავად იმისა, რომ ეს ხანმოკლეა მისი ცხოვრება და მისი შემოქმედება, კვალი, რომელიც მან დატოვა, არის ძალზე დიდი. ქართველი მოქანდაკე, რომელიც საბჭოთა ხელოვნების დოგმებს არღვევდა, 37 წლის ასაკში გარდაიცვალა. 1924-29 წლებში შექმნილი ნამუშევრები კი მისი მეუღლის, შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში ერთი თვის განმავლობაში იქნება გამოფენილი.